მე კაიფობს, კაი. არის ხალხი ფორმის მანიას ხალხი, ჩინელები, სომხები, გერმანელები, ანუ რაღაცას აწესრიგებენ, ხუთს რაღაც იმაში ჯდებენ. არის ხალხი ძალადობის, მონღოლები, რუსები, რაღაცას რო აიღებენ, მერე კაიფობენ, რომ ავიღეთ ჩვენ. და არის ყველაზე მეოთხე, ყველაზე პატარა ჯგუფი მართველების მანია. მართველების მანია გავიდნენ ქართველები. რა მაგარია. ირლანდიელები, შოტლანდიელები, კორსიკანელები და მეტი არავინ მანდ არის. მართველის მანია რას ნიშნავს? სტალინის ფენომენი იქიდან გამოდის. აი როგორ გამოჩნდა? აი კაცი მივიდა იქ და პალაჟენიები დააწყო, გაიგე? იქ მაღალ ხალხში, ინტელიგენტ ხალხში, იმიტომ თვითონ ნასიხარი იყო, დაქურდალი იყო, ათასი რაღაც უბედური იყო და იცოდა იქ სამყარო. და საერთოდ ქართველი რო მიდიოდა ჯარში საბჭოთა ერში, ის ხდებოდა მთავარი მან ჯარში. ციხეში ქართველი ყოველთვის იღებდა, აწესრიგებდა იმ სიტუაციას, ხდებოდა მთავარი. რატო ხდება ისი? გაქვს ეს სურვილი კი არა, ეს კულტურული კოდი იმისი, რომ შენ დააწყო ყველაფერი, იყო პირველი, პირველობის ისა გაქვს, ჯინი, გაიგე? ეს სერიოზული რაღაცაა, ეს უნდა იცოდე ეროვნული ფსიქოლოგიის რაღაცა. ეხლა ეს თქვი, რომ ეს არის ემზარ ხვიჩიას. ხო, ეს კაცი ვის იდეა? ემზარ ხვიჩია. ხო, მაგრამ არის ერთი მომენტი, ქართველს რა არა აქვს. პრობლემა ქართველს აქვს მისი, რა ქვია, ბედნიერების. რატომ? მაგას გეუბნები, წეღან. არ იმკვიდრებს თავს მაშინ, როცა შენ მაგ უმადურობას ვერ ვითამ. უმადურობა, ხო. იმიტომ როცა შენ რამეს უკეთებ ვინმეს, არა? ის ამით კი არ მაღლდება სხვა მაღლდება, სხვა ერი მაღლდება. შენ რუსს რო აი ზუსტად. მაგარი ვარ, მე მომცა და მაგარი ვარ. შენ კიდე ქართველს რო აძლევ, შენ მას ამცირებ. ზუსტად. ამცირებ. ეს კულტურული კოდის გამოა. შენ უნდა გაიგო, რომ ეს ასე შენში არის და ეს გადალახო, იმიტომ რომ მართლა ცუდ დღეში არ ჩავარდი. რატომ არ უნდა იყო უმადური? ვიღაცამ კარგი თუ გაიკეთა. შენ უნდა გადააბიჯო ეს კულტურული კოდი და თქვა, მაგარი ხარ ჯიგარო, რომ პატივი მეცი. მაგრამ შენ ამას არ ამბობ, შენ ითრბუნები. ხო, და პირიქით. აი ვინც მე ყველა ნახეთ..